წლების შემდეგ რკინიგზის სადგური ვალეს მიმართულებით პირველი სატვირთო გადაზიდვა განხორციელდა. 22 ვაგონი ქვანახშირი ეგრეთ წოდებულ მეორე შახტის დასახლებაში არსებულ ტერმინალზე დაიცალა და რამდენიმე დღეში დახარისხდება. დაახლოებით 4800 ტონა ტვირთი უახლოეს მომავალში კვლავ ვალეს რკინიგზის გავლით თურქეთში გაიზიდება. აღნიშნულ პროექტს ჩეპესე ულევი ტერმინალი ახორციელებს. კომპანიამ ადგილზე მოსამზადებელი სამუშაოები ერთი თვის წინ დაიწყო. Проектირებაში ჩადებულია სხვა ტვირთების შემოტანა, სხვა ტვირთების შემოტანა და ეს ალბათ მომავალ პერსპექტივის საქმეა. Ну, გვინდა რომ ჩვენ ჩადებული ძირითადი ამის ისაა, რომ ეს კუთხე ამუშავდეს, აი ეს მივიწყებული საერთოდ არავინდა არ იცოდა თუ არსებობდა ვალე მეორე და მეორე და ალბათ დავიწყებული ჰქონდა, მაგრამ ჩვენ აღვადგინეთ. ყველანაირად ვეცდებით, რომ ადგილობრივი ხალხი დასაქმდეს და ამუშაოთ და გავაფართოვოთ ჩვენი წარმოება. Პირველ ეტაპზე ვალის ტერმინალზე მხოლოდ ქვანახშირი გადაიზიდა. მომავალში კი ტერმინალის ხელმძღვანელობა მარცვლეული კულტურისა და სხვადასხვა სავაგონო თუ საკონტეინერო გზავნილების განხორციელებას გეგმავს. ადგილზე უკვე განთავსებულია ტვირთისთვის საჭირო სათავსოები. მასალის მიღება და ხარისხების პროცესში ჩართულია ადგილობრივი მოსახლეობა. ვლატვირთოთ სატვირთო მანქანაზე ფორმულად ტექნიკით და პატარა საქმეები იყო გავაკეთეთ ეგენი. Და უკვე დავიწყებ და ხარისხევას და ტვირთი დაიწყება გადაზიდვა ბუკერში რა ჩვეულებრივად. Მუშაობთ 4 მახადროებით, 2 მუშაობთ, თვეში გვისრულდება 24-ში, ასაც მუშაობთ. Და რა ვიცი, ამ მომწონს რომ სამსახური დაიწყე. ტვირთბრუნვის წარმოებისთვის ვალის რკინიგზაზე სპეციალური სამუშაოები განხორციელდა. გაიწმინდა რკინიგზის ხაზი, რომელზეც დატვირთული ვაგონები იმოძრავებენ. როგორც სადგურის უფროსი გიორგი მელიქიძე განმარტავს, სადგურთან დამაკავშირებელი სარკინიგზო ინფრასტრუქტურა ბოლო წლების განმავლობაში არ ფუნქციონირებდა. შესაბამისად, ვალის მიმართულებით ტვირთის გადაზიდვა თითქმის არ ხდებოდა. შეიცვალა განძილები, ხო, სადგურის ტერიტორიაზე გაიწმინდა პირველი მეორე ლიანდაგი. გაწმენდილი არის, მაგრამ სამუშაოები ბოლომდე არ არის დამთავრებული. 2012 წელს მუშაობდით აქა, ну, ძალიან ცოტა ვაგონები იყო, ესე იგი, დაახლოებით 20 ვაგონამდე თუ დაიტვირთა, ესე იგი, ამ 2-3 წლის განმავლობაში. ოფიციალური ინფორმაციით აზერბაიჯანიდან შემოტანილი ქვანახშირის თურქეთში გადასაზიდად ხელშეკრულება ქართულ და თურქულ მხარეს შორის მომავალ კვირას დაიდება. გარდა ამისა, ტერმინალზე დახარისხებული ტვირთის რეალიზაცია ადგილობრივ მოსახლეობაშიც იგეგმება.